მოგესალმებით, დღეს ქუჩაბათია ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ლუკა სტეპნაძე ვარ. დღეს ვისაუბრებთ აბასთუმნის ფირტვის ცენტრზე, ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებით COVID გადატან პაციენტების აღნიშნულ დაწესებულებაში უფასო რეაბილიტაციის გავლა შეუძლიათ, რა დოკუმენტებია საჭირო და როგორ მიმდინარეობს პროცესი აბასთუმნის ფირტვის ცენტრში ამ საკითხებზე. დღეს ჩვენს გადაცემაში ისაუბრებს აბასთუმნის ფირტვის ცენტრის დირექტორი რეზო ჟვენტი. მოგესალმებით ბატონო რეზო, მადგობას ვქეთთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით ნუკა. დიდ მადლობას მოახსენებთ ჩართვის შესაძლებლობისათვის. მოგვეძლევა ესეთ საინტერესო პროექტის თაობაზე მოსახლეობისათვის ინფორმაციის მიწოდება. ეს ძალიან საინტერესო სასარგებლო პროგრამაა და საჭიროა ალბათ რომ მოსახლეობას უფრო მეტი და ვრცელი ინფორმაცია ჰქონდეს აღნიშნულის თაობაზე. გასაგებია. ბატონო რეზო, თავდაპირველად რომ ავხსნათ, აი რატომ არის საჭირო COVID გადატანილი პირებისთვის სარეაბილიტაციო კურსის გავლა და უკვე რამდენი ხანია რაც ჩაერთო კონკრეტულად თქვენი დაწესებულება? მე მინდა ცოტა შორიდან დავიწყოთ. ფილტვის დაავადებათა ქრონიკული რეაბილიტაციის პროგრამა უკვე მუშაობს 2019 წლიდან. მოგესალმებით, აბასთუმნის ფილტვის ცენტრი დაფუძნდა 2019 წლის ოქტომბერში. ეს ახალი უნიკალური შენობა აშენებული იქნა უმოკლეს ვადებში ფონდ ქართულ მიერ და გახლავთ ამიერკავკასიაში ჯერჯერობით პირველი სტაციონარული ტიპის სარეაბილიტაციო ცენტრი ფილტვის დაავადების მქონე პაციენტებისათვის. 2019 წლის ბოლოდან და 2020 წელში აქ მუშაობდა, ეხლაც გრძელდება ეს პროგრამა, რომელიც შეეხება ფილტვის ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტთა უფასო სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული რეაბილიტაციის 20-დღიანი კურსი. ეს არის გათვლილი ყველაზე მოწყვლადი საზოგადოების ფენებისათვის, როგორიც არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ომის ვეტერანები, დროებით ადგილნაცვალი პირები, სოციალურად დაუცველი ოჯახის წარმომადგენლები და მავნე გარემოში დასაქმებული პირები. წელს უკვე შესაძლებელი გახდა, რომ ამ კომპონენტს რეაბილიტაციის პროცესს დამატებოდა ისეთი აქტუალური ნაწილი ჩვენი საზოგადოებისა, როგორიც არის კორონა ამბერაგი დაავადების გადატანის შემდგომი რეაბილიტაციის საჭიროების მქონე პირები. ეს პროგრამა მუშაობს უკვე ამ დამატებითი კომპონენტის ფარგლებში ამ წლის დასაწყისიდან. უკვე საკმაოდ რაოდენობის პაციენტები მყავს მიღებული და მთლიანობაში, ესე იგი, სახელმწიფო პროგრამა, რომელიც მოიცავს სრულიად ფილტვის ქრონიკული დაავადებების რეაბილიტაციას, უკვე ამ გაფართოებულ ფორმატში დამატებული ამ კორონა გადატანილი პაციენტების რეაბილიტაცია მიმდინარეობს და აი დღითი დღე სრულების და აკონსულირებული პაციენტების რაოდენობა მატულობს. ძალიან დიდი მოთხოვნა არის და ეს აღდგომის შემდგომ პერიოდში ველოდებით უკვე ამ ნაკადების 1-2-ად გაზრდას. გასაგებია. ბატონო რეზო, როგორ ხდება დარეგისტრირება უშუალოდ აი იმ პირებს, ისე თქვა, COVID-ი აქვს გადატანილი? როგორ უნდა მოხდეთ თქვენთან რეგისტრაცია, სად უნდა გაიტარონ? დიახ, ესე იგი, აბასთუმნის ფილტვის ცენტრში მოსახვედრად ამ ჩვენ ახლა საუბრობთ კონკრეტულად კორონა გადატანილი პაციენტებზე. მე მოგახსენებთ, რომ ეს არის ზღუდება, არ არის შეზღუდული. ეს პროგრამა მხოლოდ კორონა გადატანილ პაციენტებზე, აი ეს ჩამონათვალი, რაც გითხარით, არსებობს სხვა ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადებები, ბრონქიტები, ასთმები, სხვა ქრონიკული პათოლოგიები, მაგრამ ახლა ჩვენ ვიხილავთ, როგორც ჩვენი საუბრის თემა არის, კონკრეტულად კორონავირუსის შემდგომი რეაბილიტაციის საკითხებს. ესე იგი, ჩვენთან მოხვედრა ხდება კომისიის გადაწყვეტილების, სამედიცინო კომისიის გადაწყვეტილების საფუძველზე, რომელიც ყოველი პარასკევი ტარდება თბილისში ტუბერკულოზის ფილტვის დაავადებათა ეროვნულ ცენტრში. ამ კომისიას წარედგინება ყველა შესაბამისი დოკუმენტი, რაც აბასთუმნის ფილტვის ცენტრში მოხვედრისათვის საჭირო არის. ამაზე ქვემოთ უფრო ცნობად ვისაუბრებ. ეს კომისია განიხილავს პაციენტთა ჯანმრთელობის დღევანდელ მდგომარეობის შესაბამისობას იმ სტანდარტებთან და იმ ჩვენებებთან შესაბამისობას ადგენს, რომელთაც
შეიძლება რომ ჩაუტარდეთ რეაბილიტაციის პროცესი ჩვენი ცენტრის პირობებში. იმიტომ რომ ყველა პათოლოგია ეს არ არის აი კარგად მინდა გაიგოს სმენელმა და მაყურებელმა, ეს არ არის ესეთი სტანდარტული გაგებით სტაციონარული სამკურნალო დაწესებულება. ეს არის სარეაბილიტაციო პრევენციის ღონისძიების გამტარებელი ცენტრი, სადაც უკვე გამოჯანმრთელების სტადიაში ოფი პაციენტების რეაბილიტაცია ხდება. ამდენად თუ არის ეს კორონა შემდგომ მდგომარეობა თუ სხვა პათოლოგიების გამწვავების სტადია და ფაზა, ესეთი პაციენტი ჩვენთან ვერ მოხვდება. არის ესევე ჩვენება და უკუჩვენება, აქ ზოგადად შეიძლება ჩვენთან მოხდეს თითქმის ყველა ქრონიკული პათოლოგია დემისიის ფაზაში სუნთქვის უკმარისობის გარეშე, ამდენ სუნთქვის უკმარისობა პირველი მეორე ხარისხის სტადიაში, თუ უფრო ღრმა ხარისხის სუნთქვის უკმარისობა ან არის გულის მეორე მესამე ხარისხის უკმარისობა სხვა მწვავე პათოლოგიები, ეს პაციენტები საჭიროებენ სტაციონარულ მკურნალობას და უკვე რემისიის ფაზაში, როდესაც დგება შესაძლებლობა და აუცილებლობა მათი რეაბილიტაციისა, მხოლოდ მაშინ შეიძლება მოხდეს ამ სარეაბილიტაციო ეტაპის დაწყება მათი გამოჯანმრთელების პროცესში. ასე რომ შეიძლება მძველი იყოს ბევრი ეს კორონა გადატანის სიტუაცია იყოს, მაგრამ სამწუხაროდ არც ისე ცირე არის სტატისტიკური მონაცემები, რომ ახლო თუ შორეული გართულებები ამ დაავადებას ახლავს. თუ ესეთი რაიმე სერიოზული გართულება არის, ეს ბუნებრივია ჩვენთან ვერ მოხდება. თუ მოახსენეთ, ეს არ არის სულთან გაგების სტაციონარი, რომ ესეთი სერვისეული ეთიოპათოგენეზური მკურნალობა მოხდეს ჩვენთან. ჩვენთან უკვე როცა დადგება შესაძლებლობა პაციენტის ჯანმრთელობის მოვალეობა მოგწევს ამ საშუალებას, რომ დაიწყოს უკვე სარეაბილიტაციო ეტაპი მისი გამოჯანმრთელების გზაზე, მხოლოდ მაშინ შეგვიძლია ჩავერთოთ ჩვენ ამ პროცესში. და სწორედ დღევანდელი სტატუსის პაციენტის მდგომარეობის შესწავლის საფუძველზე ამ ჩვენება უჩვენების მონაცემების შეჯერებით ხდება კომისიურად ამ გადაწყვეტილების მიღება და ესეთ პაციენტები უკვე მოდიან ჩვენთან სარეაბილიტაციოდ. გასაგებია, ბატონო როზაი, თქვენ თქვით, რომ რეაბილიტაციას გადიან და რა იგულისხმება ამ პროცედურაში, აი კონკრეტულად რეაბილიტაციას რა კურსი უტარდება სარეაბილიტაციო თქვენთან? მოგახსენებთ, ესე იგი ჩვენთან რეაბილიტაცია გულისხმობს მრავალ კომპონენტიან მიდგომას. პირველ რიგში, ნუ ეს თავისთავად ის უნიკალური კლიმატური პირობები, რაც აქვს აბაზთუმას ჩვენ და საბედნიეროდ ეს კლიმატოთერაპია აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. შემდგომი ეს თამდორობით მიყვეთ აი კომპლექსში რა არის, რას მოიცავს აქ ჩვენთან ყოფნა. ეს არის თანამედროვე სტანდარტებით ძალიან უდრო, ყველა კომფორტით უზრუნველყოფილი სასტუმროს ტიპის ოთახები, ტელევიზორით, მაცივი თბილი გათობის, მიკროკლიმატის გარეგულირებელი მოწყობილებებით აბაზანა და ახლა ამაზე აღარ ვლაპარაკობ. მუდმივი თეთრეულის განახლება, ყველა საჭირო ატრიბუტები ხდება. სასადილო გაძლიერებული სამჯერადი კვები არის კვლევისის სტანდარტი, რომელიც ჩადებული ამ პროგრამაში და გულისხმობს თქვათ სისხლის საერთო ანალიზ, ბიოქიმიურ კვლევას, კარდიოლოგიურ კვლევას, პულმონოლოგის, კარდიოლოგის კონსულტაციას, საჭიროების შემთხვევაში დამატებითი ვიწრო სპეციალისტების კონსულტაციას, მუდმივ სამედიცინო დაკვირვებას, პულსოქსიმეტრიას, წნევის, პულსის, ტემპერატურის მუდმივ კონტროლს, აქ 24 საათიანი სამედიცინო მეთვალყურება არის ექიმების საშუალო და დაბალი პერსონალის მხრივ. აქ არის სპეციალური ფიზიკური ვარჯიშები, სპეციალური სუნთქვითი ვარჯიშები, სხვადასხვა სასუნთქი ტრენაჟურები, არის სპეციალური სუნთქვის, სწორი სუნთქვის მასწავლებელი, ესე იგი კაპტო ტრენერის მეშვეობით ხდება სწორი სუნთქვის ჩვევების გამომუშავება. არის მრავალმხრივი ფიზიო პროცედურები, როგორიც არის საჭიროების შემთხვევაში ირჩევა რა სქემით უნდა ჩაუტარდეს ფიზიო პროცედურები, აქ თანამედროვე ტიპის ეს ფიზიო დანადგარები გვაქვს და
izlewa eseti fizio procedurebi chatarebis sasholobas rogorc ari elektroforeze terapia fonoforeze ultrabgeriti terapia lazero terapia specialuri svadasva saukunabtu zogat gamaz jansagebeli masajebi ekhla khans jandatvis administros parfundaje davijura da moiqo sportuli fitness darbazis sadats ratkomda samedicino personalis metodologobis kuesh ხდება სხვადასხვა აქტივობები როგორც ველოგომეტრით ესე საბინი ბილიკით შვედური კედლი სხვადასხვა სპორტული დანადგარებით და მოწყობილობებით არის ასევე კომპლექსში სხვადასხვა манипуляციები და საჭიროები სიმპტომატურად ხდება პაციენტების მართვა როგორც მოაცენ თან სიღრმისეული და ესეთი ეთიოპათოგენური რთული სამედიცინო არც манипуляციები და არც კუნალობა არ ტარდება იმიტომ რომ ეს არ მოიცავს ამ სარეაბილიტაციო პროგრამას მაგრამ დანარჩენი სხვა სიმპტომატური თანხმდები პათოლოგიების მართვა ხდება და შესაბამისი რეაგირება პაციენტის ყოველ თუთერ ყოველთვის მდგომარეობაზე. ამასთან ერთად ჩვენ ვცდილობთ და ნენელა ახლა ვიდგავთ ექსპერტ მიმართულებით პაციენტების თავისუფალი დროის ორგანიზების კუთხითაც გვაქვს რაღაცა რაც ორგანიზებს არის სხვადასხვა დიდი ხატრული საღამოების ორგანიზებას ახლა ბატონი ყურამდო ჩანაშვილის გარდაცვალებასთან დაკავშირებით მის სახელობის სამკუთხედო მცირე დარბაზის გავხსენით კარცერ ბატონი ჩანაშვილის სახელობის კარცერ ლუქსის სახელით და მთავარია რომ აქ ხდება ამ პაციენტებს შინაურული ოჯახური გარემო დაწყებული თითოეული სასადილოს პერსონალის თან ურთიერთობის პირველი დღიდან ვცდილობთ რომ მათი მენიუ შედგეს ისე რომელიც მაქსიმალურად იქნება მიახლოებული იმ პირობებთან რაც მათ სახში აქვს და ვცდილობთ რომ თითოეული თხოვნა თუ სურვილი გათვალისწინებული იქნეს მათ პერსონალურ მენიუში აი ეს კომპლექსი ვფიქრობ თუ ეს ყველაფერი არის ფსიქოლოგიური ესე მატერიალური გარემო და ეს სამედიცინო აღჭურვილობა ყურადღება ეს ჩვენი გამოცდილება მთლიანობაში მოხმარდეს ამ საქმეს რასაც ქვია რეაბილიტაცია და ეს არის მრავალკომპონენტიანი პროცესი ესე რაღაცა მარტო ესე გულისხმობ კომპლექსში ვფიქრობ ჩვენ რომ ესე კომპლექსური მიდგომით საჭირო შედეგები მიიღოთ და ფიქრობთ რომ ჯერჯერობით გამოგდის თუმცა ბევრი გეგმა გვაქვს კიდევ ვაპირებთ ბევრი მიმართულების განვითარებას სადაც ტექნიკურ საკითხების მოგვარებასთან არის დაკავშირებული უახლო ეს პერიოდში გეგმავთ რომ კეთილ მოეწყოს და გაეშვას სპეციალური მარილის ოთახი ეს ფილტვის ქრონიკული დაავადების ასთმის პროფილებისათვის ძალიან ესეთი საჭირო და გამოსადექი სიტუაციის შექმნაში ხელშეწყობი ფაქტორი იქნება ეს სხვადასხვა ფიზიო პროცედურების გამრავალფეროვნებას როგორიც არის წყლის პროცედურები ტალახის აპლიკაციები ინჰალაციები და პრობლემ აღჭერდებით და მომავალისკენ მიხედვით და ნენელა ვცდილობთ რომ ამ ჩვენთვის სასურველ შედეგებს ნენელა მივუახლოთ გასაგებია ბატონო რეზო ისიც რა გაინტერესებს ანუ რა პერიოდის შემდეგ შეუძლია კოვიდ უშუალოდ კოვიდ გადატანილ პაციენტს რომ ჩაერთოს ამ სარეაბილიტაციო პროცესში რა დრო უნდა იყოს კოვიდი გადატანილი აი საერთოდ მე მოგახსენებთ ჩვენთან ხდება ამ ქრონიკული პათოლოგიების მართვა და გამწვავი პროცესების შემდგომ ახლა ეს ანთება იქნება თუ სხვა რაღაცა ქრონიკული პროცესების გამწვავება აიყო შემშოვებული ესეთი სტანდარტი რომ მინიმუმ 1 თვე უნდა იყოს გასული ამ გამწვავების პროცესის ჩათავებიდან მაგრამ კორონასთან მიმართულებით ცოტა ემპირიულად ჩვენ სხვა გზით წავედი და სხვა კრიტერიუმებზე ჩამოყალიბდით რადგანაც
ეს სტატისტიკა, რომელიც ყოველდღურად იდება თანდათან სწავლობ საზოგადოებას, ამიცენოცის ჩვენი თანამოქალაქეების და მთელი მსოფლიოც, მაინც ფიქრობთ, რომ ეს უახლოესი პერიოდის გართულებები და გამწვევებები, რომ მაქსიმალურად იყოს თავიდან აცილებული, ესეთი მიცდება და რჩევა გვაქვს, რომ კორონა გადატანილ პაციენტებისთვის მინიმუმ თვე ნახევარი, ორი თვე მაინც უნდა იყოს გასული, რომ ამ პერიოდში ახლა მოხდეს თუ მოსახდენია რაღაც თავის წარმოჩენა იმ გამწვევებების, იმ ჩათავება, იმ სხვადასხვა სირთულეების. თვე ნახევარი, ორი თვე არის ის ამ პერიოდისთვის შერჩეული ის ვადა, რომელიც უნდა იყოს გასული ამ კორონავირუსის მკურნალობის დასრულებიდან და შეძლებს და გვარად პროგნოზირებადი გახდეს და თავიდან იყოს აცილებელი ის შეძლო გართულებები, რომელიც კორონავირუს ახლავს თან და ამ პერიოდის მერე, როგორც მოახსენეთ, ხდება იმ მომენტისათვის შესწავლა პაციენტის მდგომარეობის და მიიღება გადაწყვეტილება, არის თუ არა უკვე დამდგარი შესაძლებლობა მათი რეაბილიტაციის ეტაპის დაწყებისათვის. ალბათ საინტერესო იქნება, აი როგორ უნდა მოხდეს ახლა ამ პერიოდის თუნდაც გავლის მერე ჩვენთან რა საბუთებია, რა კვლევებია, როგორ იქნება ეს ანალიზები, ამ განაცხადში რომ ანადე, სანამ ჩვენთან ჩაერთვებიან უშუალოდ, რომ მოგახსენეთ და თქვით რომ მერე თქვენის ნებართ რა თქმა უნდა, არ ჩამთვლით კომისიაში შემოთრათ, მაგრამ რომ მოყვა ახლა საუბარი ჩვენ ზემოთ აღნიშნეთ, რომ ამ კომისიაზე წარედგინება ის დოკუმენტაცია, სამედიცინო დოკუმენტაცია, რომელიც იძლევა საშუალებას დღეისათვის პაციენტის მდგომარეობის შეფასებისათვის. ეს გამოკვლევები არის რამოდენიმე და არ არის რთულად ჩასატარებელი, შეიძლება ჩამოსათვლელად რაღაც ისე იყოს, მაგრამ ეს არის ის გამოკვლევები, რომელიც ნებისმიერი პოლიკლინიკის თუ სტაციონარის საოჯახო სერვისს, სადაც პირველად სამედიცინო რგოლებში ეს ტარდება, ეს არის პირველი სისხლის საერთო ანალიზი, კონკრეტის რენტგენოლოგიური კვლევა. თუ არის ჩატარებული რაღაც უახლოეს პერიოდში, ეს შეიძლება გამოყენებული იყოს, მაგრამ ახლა დიდი ხანგრძლივობის, რომელიც ვერ შეგვიქმნის წარმოდგენას დღევანდელ პაციენტების მდგომარეობაზე, ესეთი არ გამოდგება და იქნება ხელახლა გასაკეთებელი. ანუ სისხლის საერთო ანალიზი, კონკრეტის რენტგენოლოგიური კვლევა, ელექტროკარდიოგრამა, სპირომეტრია. სპირომეტრია ეს არის გარეგანის სუნთქვის ფუნქციის შემსრულებელი ძალიან მარტივი ტესტი, რომელიც იძლევა ძალიან ყოველის მომცველ ფართო ინფორმაციას სასუნთქი სისტემის მდგომარეობის, რაც არის აუცილებელი და ამას საერთოდ ყველა ქრონიკული პათოლოგიის ჩვენთან მოსასრულებელი და მდგომარეობის შესაფასებლად, მაგრამ COVID-თან მიმართებაში ემატება ერთი გამოკვლევა, ეს არის სისხლის კოაგულაციური სისტემის შესწავლა, ანუ აი ძალიან მარტივად კოაგულოგრამა, დიდი მერსვა ეძახიან ფიბრინოგენული პლაზმა და სამედიცინო ტესტებით გადავთვლითო სისხლის კოაგულაციური შედედებითი უნარის განსაზღვრელი გამოკვლევა, რადგანაც მოგეხსენებათ, რომ ეს ამ სისტემის პათოლოგიების განვითარება სამწუხაროდ ძალიან ხშირია პოსტკოვიდურ პერიოდში და თავს იჩენს რაღაც სხვადასხვა შემთხვევებში, შეიძლება მალევე ჩადგეს ეს თვითონ ამ პროცესის ჩამოთავების თანავე, მაგრამ რაღაცა პერიოდში დარჩეს ეს სისტემა მოუწესრიგებელი და იყოს გარკვეული რისკ ფაქტორები. ეს პრივილეგია კარგად მინდა მაგრობელმა გამიგოს, ეს კეთება რაღაც კომისიის მონაცემების შესავსებად, რაღაც ბიუროკრატიული მოთხოვნების შესაბამისად, პირველი რიგში პაციენტის ინტერესებიდან გამომდინარე, რომ შეფასდეს ამ მომენტისათვის მისი ზოგადი მდგომარეობა და კონკრეტულად ეს ძალიან საჭირო მომენტი, რაც არის სისხლის კოაგულაციური თვისებების შესწავლა, იმიტომ რომ მომართვები ჩვენთან აი გვიჩვენებს ახლა პრაქტიკა, რომ ბევრი არის, მაგრამ ბევრისთვის გვიწევს. უარის თქმა იმ მოტივით, რომ აი ეს სისტემა, ეს კოაგულაციური სისტემა არის მოუწესრიგებელი, დიდი რისკ ფაქტორების შემცველი და ჩვენ ვადლებთ რჩევას, რომ უკვე სტაციონარის თუ ოჯახის პირობებში მექემის მეთვალყურების ქვეშ გააგრძელდეს ეს აუცილებელი
კურნალობა და როცა მოწესრიგდება და ყველაფერი ჩადგება მწყობში, რომ გამოირიცხოს ყველა რისკი, როგორც აი თრომბი, თრომბემბოლია და სხვა მსგავსი მათი თანდები გართულებები, უკვე წყნარ სიტუაციაში უკვე დგება პაციენტისათვის რეაბილიტაციის ეტაპზე გადასვლის შესაძლებლობა და უკვე ამ ეტაპზე ვერთვებით ჩვენ. Ano კიდევ ერთხელ გავიმეორებ კონკრეტულად COVID გადატანილ პაციენტებისათვის სისხლის საერთო ანალიზი, გულმკერდის რენტგენოლოგიური კვლევა, ელექტროკარდიოგრაფიული კვლევა, რა თქმა უნდა ეს თვითონ კარდიოლოგის მიერ შეფასება, რა ხდება, როგორ ხდება, თუ კარდიოგრამის გადაღება თვითონ ძალიან არის, სპირომეტრია და შედედების, სისხლის შედედების სისტემის გამოკვლევა. ეს რაც შეეხება სამედიცინო დოკუმენტაციას, რაც უნდა წავიდეს კომისიაზე, მაგრამ ამას ემატება ორი უმარტივესი საკითხი, რა თქმა უნდა, პირადობის მოწმობა, ასე რომ მოხდეს პირადობის იდენტიფიცირება. ეს პროგრამა უნდა მოგახსნათ მოქმედებს საქართველოს მოქალაქეებზე და საქართველოს მოქალაქეების არქონებზე ეს პროგრამა ბუნებრივია ვერცელდება. Ну, ам წარსადგენ დოკუმენტებს ემატება პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი და COVID-ის შემთხვევაში ლაპარაკობთ იქ სხვა წელადაც ლაპარაკეთ იქ სხვა საბუთებია წარმოსადგენი, ანუ COVID-ი რო ქონდა პაციენტს იმის დამადასტურებელი დოკუმენტი. ეს შეიძლება იყოს ორი სახის, თუ პაციენტი გადიოდა სტაციონარულ მკურნალობას, ის ძველი იმ პერიოდში სტაციონარში მყოფი ყოფნის ამსახველი ფორმა 100, მოიხსენება თუ ნაწილი ამბულატორულად სახლის პირობებში გადიოდა მკურნალობას ან COVID სასტუმროებში და მათ ესეთი სამედიცინო დოკუმენტი არ ექნებათ, მაგრამ მათ მინიმუმ უნდა წარმოადგინონ COVID-ი რო დაუდასტურდათ დადებითი პოზიტიური შედეგის დამადასტურებელი ანალიზის კვლევის ასლი. ანუ ეს ხდება ან ფორმაზე, ან ანალიზის პასუხი საფუძველი მათი ჩართვის ამ პროგრამაში. აი ეს რომელსაც უკვე გახილო და გადანაწილება რეაბილიტაციის. Ну, пациент რო ქონდა იმის დამადასტურებელი ან ფორმაზე, ან კვლევის შედეგი. აი ეს დოკუმენტაცია უნდა წარედგინოს კომისიას. ეს გამოკვლევები რაც მოგახსენეთ, ეს აისახება ფორმაში, თან დაერთობა ამის გამოკვლევის შედეგები და წარედგინება კომისიას. მაგრამ ჩვენ აქ აბასთუმის თვითის ცენტრი ამ ეტაპზე ერთვება ამ ორგანიზაციულ საკითხებში და რომ დავზოგოთ ჩვენი თანამოქალაქეების დრო, რესურსები, ნერვები, რომ არ ატარონ საბუთები წინ და უკან, აი ეს ყველა გამოკვლევა ჩატარებული, დასკანერებული სახით მათ შეუძლიათ გადმოაგზავნონ ამასთუმის ფილტვის ცენტრის ელექტროპოსტაზე, ეს გახლავთ აბასთუმანი lc@gmail.com. აქ ხდება მათი საბოლოო ესეთი პრეზენტაბელური სახის მიცემა და გადაგზავნა კომისიაზე. ეს კომისია ტარდება როგორც მოახსენეთ პარასკოვით და დღის ბოლოს პაციენტებს უკვე სახლიდან გაუსვლათ ადგილზე მიეწოდებათ ინფორმაცია კომისიის გადაწყვეტილების თაობაზე და უკვე ხდება მათი აბასთუმის ფილტვის ცენტრში მოსვლის კონკრეტული თარიღის დროის შეთანხმება. გასაგებია. ბატონო რეზო, თქვენ თქვით, რომ უკვე თითქმის ამ წლიდან დაიწყეთ აი COVID გადატანილი პაციენტების რეაბილიტაციის პროცესი. უკვე რამდენი პაციენტია მაგარი არა ეს თქვენთან სამედიცინო დაწესებულებაში გულისხმობთ ამ შემთხვევაში COVID გადატანილებს? დღეისათვის უკვე სადღაც 30 პაციენტამდე მეტი ხოს გატარებული, მაგრამ მე მინდა მოგახსენოთ, რომ აი თვითონ ამ COVID პანდემიამ თავისი კვალი როგორც მთელ მსოფლიოს, მთელ ქვეყანას ისე დააჩნია ჩვენი ცენტრის ფუნქციონირება. ეს საქართველოში ვიყავი ჩვენ, აი სანამ გათავისუფლდებოდა ეს საიზოლაციო სივრცეები, მისასტურები თუ სხვა. საქართველოში პირველი ასე გახსოვთ 27 თებერვალი იყო ეს ირანის, იტალიის რეისები. პირდაპირ ჩვენთან იყო მომართული და მთელი 6 თვის განმავლობაში ფუნქციონირებდით არა ჩვენი პროფილით, არამედ ჯერ როგორც საიზოლაციო სივრცე, მერე როგორც ჩვენი ცენტრი. და მერე 1 ივნისიდან დაუბრუნდით ჩვენ პროფილურ საქმიანობას. ძალიან დატვირთული პერიოდი ჰქონდა ივნისი, ივლისი, აგვისტო, სექტემბერი და ოქტომბრის მეორე ნახევრიდან როცა დაიწყო უკვე ამ პანდემიის მეორე ტალღა, ეს დაიწყო ჩვენთან
მოართული პაციენტების ნაკაცაც ეს რამოდენიმე მიზეზი ფსიქოლოგიური მიზეზი შიშის ფაქტორი გზავრობის შეზღუდვა იმიტომ რომ მოგახსენებ რომ საქალათაშვილისო მძრავობა ძალიან შეზღუდული იყო და მიუხედავად სურვილისა და ამ საკუთების გამოგზავნისა ზოგი ტარდებოდა ამ კომისიაზე მერე უკვე ჩამოსვლას მერე ვეღარ ახერხებდა ამიტომ აი შედარებით ამ პერიოდში შემცნებული იყო მიუხედავად მათი სურვილისა და საჭიროებისა პაციენტები ჩვენამდე მოსვლა ბოლო სადაც თებერვლიდან ეს პროცესი გააქტიურდა ჩვენ საკმაოდ არა მარტო კოვიდის სხვა პათოლოგიების გატარება უფრო მეტი მოცულობით შევძელით და აი როგორც მოახსენე დღემდე სადაც 30 პაციენტამდე აი თვითონ ამ კონკრეტულად კოვიდ გადატანილების გატარება მოახერხეთ. ეხლა დღეისათვის აი დღეს რადგან სხვალი წითელი პარასკევია დასვენება და ვერ ხერხდება კომისია დღეს სტარტდება დღეისათვის კომისიაზე წარდგენილი ყავს 15 პაციენტამდე წინა კომისიებს გავატარე და სადაც 30-35 კაცი ელოდება უახლოეს დღეებში ჩვენთან მოსვლას. ჩვენ ეს აღდგომების თავის პერიოდის მაგრამ აი ეს თავის ყალს მაინც აჩენს ეს ბოლო კოვიდ პანდემიის გააქტიურება და მონაცემების ცუდი დინამიკა რა თქმა უნდა თავისებური მუხრუჭია, მაგრამ ამის მიუხედავად უკვე ჩვენ აღდგომების შემდგომ პერიოდში მაისი შუა რიცხვებიდან ველოდებით ძალიან დიდი ნაკადის მოდინებას და ეს განაცხადები ყოველდღურად შემოდის, ვამუშავებ შეძლებდაგვარად და ყველა 10 შემოსული განაცხადი არ შევაუპასუხოთ და კომისიის გადაწყვეტილება ოპერატიულად იმ დღესვე ხდება მაისის ნომერ და მერე უკვე მიდის სუფთა საორგანიზაციო შეთანხმებას სამუშაო რომ დაიგმოს მათი ჩვენთან მოსვლის თარიღი და ერთ მომენტსაც საინტერესო იქნება ხაზზე გავუსვა რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მკაცრი კონტროლი ეპით სიტუაციიდან გამომდინარე ესე იგი აქ უკვე კომისიაზე დადებითი გადაწყვეტილების მქონე პირი როცა შეთანხმდება კონკრეტული თარიღი ჩვენთან ჩამოსვლის ვერ განთავსდება ჩვენ ცენტრში თუ ხელზე არ ექნა 72 საათიანი ვალიდური კოვიდ ტესტის კვლევის შედეგი. და მოქმედი არ იქნება, ამიტომ ჩვენ ძალიან უფრთხილდებით როგორ ჩვენი პაციენტების თანამშრომლების ჯანმრთელობას და ეს არის მკაცრი პირობა, რომ ყველაფერი შედის თუ თავად პაციენტმა უნდა გააკეთოს ეს ტესტი. ეს ჩვენთან ახდება, საცხოვრებელი ხარ ჩვენ ვემსახურები მთელ საქართველოს. და ადგილიდან რომ დაიძრებენ რომ წამოვლენ ჩვენთან უნდა მოვიდნენ და ეს ცნობა უნდა გქონდეთ ხელზე ისე ჩვენ ვერ მივიდეთ და აი რომ მოგახსენეთ რომ ეს ელექტრონულად რო გადმოაგზავნიან ამ საკუთრ ჩვენთან მოსვლისას ეს დედნები უნდა წარმოადგინონ ხელზე უნდა გქონდეთ ეს ფორმა ასე იქნება სასოფლოების დედნებს ჩამოიტანებენ ჩვენ რომ ვერთვებით და ვეხმარებით ეს საკუთრების ძალაუკანტარებაში რომ არ დავაკარგინოთ რო და რესურსები ჩვენთან მოდიან ამ დედნით გადაწყვეტილების მიღების შემდგომ და აუცილებლად ამ კოვიდ კვლევის შედეგი ეს როგორც ჩვენ ვთქვით რომ თქვა PCR თუ არ მოხერხდება მინიმუმ სტრაფი ტესტი მაინც უნდა კონდეთ ჩატარებული და ერთი თქვენი სამბართვით ერთ იმას დავამატებ რომ მაინც აი ფსიქოლოგიური ინერციით რომ მომართავენ ეს პაციენტები აქ შიში მაინც აი წლების განმავლობაში აბას თუმანი იყო ასოცირებული ტუბერკულოზთან და ფიქრობენ რომ აქ რო ჩამოვიდეთ ტუბერკულოზის დაავადებულ პაციენტებთან ხარ გვექნება შეხება და ამე ამ ხრივ ინფექციის გავრცელების დაჟრობა ხარ არსებობს აი მე მიტომ მოგახსენეთ ეს მრავალფეროვნები გამოკვლევების თაობაზე რაც არის უბრალოდ აღარ გამეორდებით სწორედ ეს ფილტრია ჩადებული რომ ჩვენთან არ მოხდეს არც ერთი მწვავე პათოლოგია უბრალოდ ფილტრების ანთებაც კი რომელიც საჭირო სტაციონარული მკურნალობის დასრულებას და მითმეტი ტუბერკულოზთან არავით არის შეხება აბასთონის ფილტვის ცენს არ აქტორე ეკავენ და ესეთი რაღაც შეკითხები რომ იქ ტუბერკულოზიანები ხარ აკავთ ხარ და აუნთქვით არავით არის შეხება აბასთონის ფილტვის ცენს კატეგორიულად თუ აცხადებ რომ ტუბერკულოზთან არ აქვს ეს ძველი თქვა თუ 10-15 20 წლის სადაც უკვე დამთავრებულია და შეიძლება ანამნეზურად იყოს მოხსენებული როდესაც ტუბერკულოზი ჰქონდა ისინი უკვე გადიან ფილტვის ქრონიკული პათოლოგიების რანგში
რატომდა ისინი ტაბუირებული არ არიან და ჩვეულებრივ როგორც სხვა ფილტვის პათოლოგიის მქონე პაციენტების ამას საშუალება რომ გაიარონ რეაბილიტაცია ჩვენთან, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ წვავერ და ისეთი სამკურნალო და ეპიდემიოლოგია საში არც ტუბერკულოზი, არც სხვა მწვავე პათოლოგიები, არც ინფექციური, არც სხვა მსგავსი ჩვენთან არ ხდება ამქრე არავითარი საშუალება არ არსებობს. გასაგებია. ბატონო რეზო, მადლობა საინტერესო რჩევებისთვის და ეთერის ბოლოს მინდა გკითხოთ, ერთად რამდენი პაციენტის მიღება შეგიძლია ამ შემთხვევაში COVID გადატანის გულისხმობთ და როდემდე გაგრძელდება ეს პროგრამა თუ არის უკვე ეს განსაზღვრული და დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. ბატონო, მე მოგახსენებთ, ხა ჩვენ ცალკე კვოტა თქვათ COVID-იანების სხვა ფილტვის ქრონიკული პათოლოგიების ესეთი არ არსებობს, არის ეს ცენტრი გაშლილი 100 სათოლზე, რომელიც შეიძლება რომ მომსახუროს ყველა ამ პათოლოგიის მქონე პაციენტებს, აქ იგულისხმება ყველა ფილტვის ქრონიკული დაავადება მქონე პაციენტები და მათ შორის მარტო კოვიდ გადატანილებს მომსახუროს და სხვა ისინი არ მიიღოს ესეთ რაღაცა არც შეიძლება იფიქროს ადამიანი, თუ ყველა პაციენტი ყველა უნდა ისარგებლოს ამ სიკეთით. Da benim de getirdiğim bir tane çok enteresan momenti var. Rug rebulu ben ağın informasyonu sarın çamurlu yani rekavın. Zaten de daha enteresan bu am programı stan da kavşide bit. Ayset gapuru bas gamot kamlu arjel yaptı. Çünkü ayset trevan del piro gibi bir şey. Su arış yatlı böyle ayseti. Zaten ise kamagalı da ნატყვამი არ მიგდის, მაგრამ უბრალოდ მის ხის ნატყვამს მეორებს არ აჩემ შეფასებას, ესეთი მაღალი და კარგი სერვისის მიღება თუ შეიძლება უფასო და ყოველგვარი დამატებითი ფინანსური ძალისხმების გარეშე. და ისედაც ზოგი აქ ჩვენ ძალიან დიდი ნაწილი შემოდის ასაკოვანი ძველი საბჭოთა კავშირის ნანახი და ნაცხოვრები ხალხს და რაღაცნაირად ნოსტალგიურად ეს ალბათ მაშინ ხდებოდა ეს სანატორიუმის პრინციპი წასვლა დაშვენება და კიდევ ამ ინფორმაციის მიწოდების მერე კიდევ დაჟინებით ვეკითხები რა ხო არა გვაქვს რამე გადასახადი ან თანა დაფინანსება ან დაზღვევის ჩარტა მაინც გვიწევს რამდენიმეჯერ კარმიურობა რომ ეს არის სრულად სახელმწიფოს ბიუჯეტის მიერ დაფინანსებული პროგრამა და მიმართულია ამ კონკრეტულად ეს პროგრამა ფილტვის ქრონიკული დაავადებების სარეაბილიტაციო და როგორც მოგახსენეთ ესეთი ცენტრი მითუმეტ ეს ამ პროგრამის და ამ უფასო სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული რეაბილიტაციით ჯერჯერობით ერთადერთი არის ამიერკავკასიაში და იმედი გვაქვს რომ პროგრამა კიდევ უფრო გაფართოვდება და იმუშავებს და იმუშავებს და ესეთი ძალიან საჭირო და აუცილებელი სერვისი ჩვენი მოსახლეობისათვის და მითუმეტეს არ მოგახსენეთ ყველაზე შეჭირებული ფენებისათვის მეგულისხმობ არა COVID პაციენტებს სხვა ფილტვის ქრონიკული პათოლოგიებს ძალიან საჭირო არის მთელი ჩვენი მოსახლეობისათვის ქვეყნისათვის და იმედია რომ ეს პროგრამა იმუშავებს დიდხანს და უფრო გაფართოვდება მისი არეალი შესაძლებლობებიც და რესურსებიც. მეცვიტოებ და წარმატებებს გისურვებ და კიდევ ერთხელ მადლობა რომ აი ასეთი საინტერესო და საჭირო ინფორმაცია მიატოვეთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. დაგემშვიდობებით და მე შევახსენებ კიდევ ერთხელ ჩვენს მსმენელს რომ დღეს ჩვენ საუბრობდით აბასთუმის ფილტვის ცენტრზე, ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გადაწყვეტილი COVID პაციენტებსაც შეუძლიათ რომ სარეაბილიტაციო კურსი გაიარონ აბასთუმის ფილტვის ცენტრში, უფასო არის ეს სრულიად და ამ კითხვებზე საინტერესო პასუხებს გვაძლევს და აბასთუმის ფილტვის ცენტრის დირექტორი რეზო შენტი. Მადლობა ბატონო რეზო და დაგემშვიდობებით ნახვამდის. დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისათვის, იმის შეარულობისათვის რომ მოგვეცა საშუალება მივაწოდოთ ჩვენს მოსახლეობას ესეთი მეტად საჭირო და საყურადღებო ინფორმაცია, იმიტომ რომ ბევრისთვის როგორც ირკვევა ცოტა უცნაურიც არის, დაუჯერებელიც არის და უკვე ესეთ რაღაც არსებობს და თქვენ გვეხმარებით ამ მოსახლეობისათვის ამ ინფორმაციის მიწოდებისათვის დიდი მადლობა. თუ რაღაცა დამატებით შეკითხვები გაუჩნდებათ მაყურებლებს, მსმენელებს, ისე მოქალაქეებს, ვინც მოკრავს და უნდა რაღაცა დაზუსტება,
შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ ცენტრში, ასევე მუშაობს ჩვენი Facebook გვერდი აბასთუმნის ფილტვის ცენტრი, რომელიც სხვადასხვაგვარად აი დღეს დაიდო და წინა პოსტი ქონდა ძალიან ესეთი დეტალურად ეს ინფორმაცია რა ჩვენ ვისაუბრეთ უკვე გაწერილი სახით, თვალსაჩინოების სახით ორი პოსტი გადადებული, რომელშიც ამომწურავად არის გაწმული პასუხი ყველა ამ პროგრამასთან და ფილტვის ცენტრის საქმიანობასთან დაკავშირებული საორგანიზაციო თუ სხვა საინფორმაციო დეტალები და შეუძლიათ იქ მიიღონ დამატებითი ინფორმაცია, მოგწეროთ, შეგვეხმიანოთ, ჩვენ შეძლებს დაგვარად ოპერატიულად უპასუხებთ ყველა მათ შეკითხვას. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისათვის და ამ საშუალების მოცემისათვის. მადლობა, დაგემშვიდობები. მე კი ჩემს მენელს დავემშვიდობები მომდენო ხუთშაბათამდე, მომდენო ხუთშაბათს ახალი თემით დაგიბრუნდებით ნახვამდის.